Vladimir Putins საქართველოს წინააღმდეგ სანქციების შესახებ შეკითხვა რუსული მედიის წარმომადგენლებმა დაუსვეს. Რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ პასუხის გასაცემად საჭირო იყო წარსულში ისტორიაში ჩახედვა. Თავის დროზე მე ვარწმუნებდი სააკაშვილს, ვეუბნებოდი მას, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ არანაირი სამხედრო მოქმედებები აფხაზეთის ან სამხრეთ ოსეთის მიმართ. Ამერიკელებსაც იგივეს ვეუბნებოდი, მეთანხმებოდნენ კი არავითარ შემთხვევაში დარაქნეს, წავიდნენ იქ ომით და შედეგები დღეს უკვე ცნობილია, განაცხადა პუტინმა ჟურნალისტებთან საუბრისას. Რუსეთი უბრალოდ იძულებული იყო ეღიარებინა ამ რესპუბლიკების დამოუკიდებლობა და დაეცვა ხალხი აფხაზეთისაც და სამხრეთ ოსეთისაც. Რისთვის ვამბობ ამ ყველაფერს? Ეს ანტირუსული განწყობები წაქეზებულია საქართველოში იმ ადამიანების მიერ, რომლებმაც ან არაფერი იციან, ან იციან და უგულვებელყოფენ და საბოლოოდ გამოუსწორებელ ზიანს აყენებენ თავიანთ საქართველოს და ქართველ ხალხს. ყველაფერი დანარჩენი აქედან გამომდინარეობს. გინებაც, ლანძღვაც ამის გამოვლინებაა. ამიტომ ამ ყველაფრის მიმართ დამოუკიდებლობა უნდა იყოს სერიოზული ღრმა. Არ არის საჭირო რეაგირება ვიღაც ნაძირლების გარეგნულ გამოვლინებებზე, განუცხადა პუტინმა ჟურნალისტებს ეკატერინბურგში.